ჩამოვედით დასასვენებლად წყალი არ არის. დაბანა დაბანა გვინდა, ბავშვები არიან. წყალი არა გვაქვს, გააფუჭენ გზაზე იქეთ. ეს ბაქში რაც ახლდაჩენი მოწვეთ. გიორგი გუბელაძის ოჯახმა 24 საათი და 2000 კილომეტრი იმისთვის გამოიარა, რომ სუფთა ჰაერზე დაესვენათ. ოჯახის ხუთი წევრი, სადაც 2 არასრულწლოვანია, თითქმის ყოველ წელს სურამში ჰაერის გამოსასვლელად მაისის დასაწყისში დადის. წელს ჩამოსულებს კი არც სუფთა ჰაერი დახვდათ და არც წყალი, რომელიც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, ისევე როგორც ჰაერი. ამის შესახებ ხაშურის მერიაში ინფორმაცია არ აქვთ, რომ წყალი ადამიანის სიცოცხლისთვის აუცილებელი სითხეა და უწყლოდ ადამიანი მხოლოდ რამდენიმე დღე ძლებს. ადგილობრივმა თვითმმართველობამ ტურიზმი ფაქტიურად მოკლა, რადგან ზინდისის დასახლებაში, სადაც განსაკუთრებით ბევრი ვიზიტორი ისვენებს, სწორედ მაისის დასაწყისში დაიწყო ცენტრალური ქუჩის სარეაბილიტაციო სამუშაოები, რამაც სასმელი წყლის მილები დააზიანა და უკვე ერთი თვე ადგილობრივები სასიცოცხლო სითხეს კილომეტრებიდან ეზიდებიან. იქ ჩამოსული დამსვენებლები კი დაბას მაშინვე ტოვებენ, როდესაც შეიტყობენ, რომ საკურორტო ზონა წყლის გარეშეა დარჩენილი. მე ჩამოსული ვარ ბავშვებთან ერთად, რომ დავისვენო სუფთა ჰაერის უნდა. იმის გარდა რომ მტვერიც უნდაო, პლუს ამას კიდე წყალიც არა გვაქვს. წყალი არა გვაქვს და კვირდებიან რომ იქნება წყალი და ადგილობრივი მოსახლეობისთვის ძალიან ძნელია. იმიტომ რომ ტურისტებზე ცოტა რაღაც შემოსავალი აქვთ. ვინც პენსიონერია, ვთქვათ, ავადმყოფი არის, ისინი აქირავებენ ამ ბინას, სახლს, ოთახს და ტურისტი აღარ ჩამოუვათ, იმიტომ რომ წყალი რო არ არის, ახლა მე იმას ვფიქრობ, რომ გადავიდე აქედან, სხვაგან წავიდე. მოსკოვიდან ბავშვებთან ერთად დასასვენებლად ბებიასთან ჩამოვედით. ვფიქრობდით, რომ სამი კვირა გავჩერდებოდით სურამში, მაგრამ საცხოვრებლად არანაირი პირობები არ არის შექმნილი. ვერც ვერაფერს ვამზადებთ, ბავშვებს ვერ ვბანთ. სიცხე 32 გრადუსია. ახლა ვფიქრობთ, დარჩეთ სურამში თუ სხვა ადგილას წავიდეთ, იმიტომ რომ წყალი არ არის და არანაირი პირობა არ არის. ადგილობრივი ხელისუფლება უნდა შეწუხდეს მდგომარეობით, გვითხრეს, რომ სამშაბათისთვის უკვე გააკეთებენ, თუმცა სამშაბათამდე კიდევ ერთი კვირაა დარჩენილი, ისედაც უკვე ორი კვირაა უწყლოდ ვართ. ხაშურის მუნიციპალიტეტის გადაწყვეტილებით უკმაყოფილოა ადგილობრივი მოსახლეობაც. დაბელები ამბობენ, რომ თვითმმართველობამ პირიდან ლუკმა გამოაცალა, რადგან მათი ერთადერთი შემოსავალი სეზონზე გაქირავებული ოთახებიდან მიღებული თანხაა. ამ წელს კი ზინდისის დასახლებას ვიზიტორები არ ყოლია. სახს ჭირდება ყველაზე მეტი წყალი. კანალიზაციები გვაქვს და წყალი არა გვაქვს. ზიდავთ მეზობლებისგან. როდემდე მოგცემს მეზობელი წყალს? გაგვიფუჭეს გზა და გააკეთო. გზის კეთების დროს გააფუჭეს ტრუბები, ამოყარეს, დახეთქეს, ტყუილა იქცევა წყალი და ჩვენ წყალი არა გვაქვს. დავდივართ აგერ დავმათხოვრობთ უბანში, რომ წყალი მოვიდანოთ სახლში. დამსვენებლები წავიდნენ ამის გამო, უწყლობის გამო? დამსვენებლები როგორ გაჩერდებიან შვილო, წყალი ყველას ჭირდება და დამსვენებელს უფრო მეტი ჭირდება. იმათ არიციან შენა გააქვს, არა გააქვს, ცოტა ბევრი აქცევენ როგორც უნდათ ისე წყალს. ის რომ მოდის, ყველაფერი უნდა გამოიყენოს თავის ნებაზე და წავიდნენ. გაჭირვებული რო ადამიანი და ჭირდება იმას, რომ აუცილებლად უნდა მოვიდეს აქ და ბავშვი ყავს სამეთყოფი, ძალაათუნება უნდა მოხვიდე, ხო? ამიტომ არიან დამსვენებლები, მაგრამ აქ ამ დაბლა უბანში არ არიან. ამ ქვედა მხარის ხმაში არ არის. წყალი არ არის. წყალი არ აქვს. ხაშურის მუნიციპალიტეტში კი უწყლობას გზის სარეაბილიტაციო სამუშაოებით ხსნიან. მერიაში გვითხრეს, რომ კომპანია, რომელიც გზას აგებს, ვალდებულია წყლის მილები შეაკეთოს, თუმცა როდის ინებებს კეთილს კომპანია, რომელსაც თვითმმართველობამ ადგილობრივი ბიუჯეტიდან 900 მილიონ ლარზე მეტი გადაუხადა იმისთვის, რომ გზა დაეგო და ამ დროს წყლის მილები დააზიანა, არიციან. მნიშვნელოვანი წყლის სისტემა გაკეთებული იყო თვითონ მოსახლეობის მიერ, ასე ვთქვათ, თვითნებურად კერძო სათავნაგეობებიდან მოხდა წყლის ქსელის ამოყვანა, რომელიც ვერ უძლებდა ასე ვთქვათ სამშენებლო სტანდარტებს. მიუხედავად ამისა, ის დაზიანებები, რომელიც მიყენდა სამშენებლო ორგანიზაციის მიერ ამა თუ იმ მონაკვეთს და ამა თუ იმ ქსელს, აღმოფხრილი იქნება სამშენებლო ორგანიზაციის მიერ. როდის? მინდა მოგახსენოთ, აღნიშნულ ეტაპზე მიმდინარეობს უკვე მოხრეშვითი სამუშაოების წარმოება. ის დაზიანებები თუ კი არსებობს რამე და აუცილებლად უახლოეს ხანებში აღმოფხვრის კომპანია. დაბელები დახმარებას ითხოვენ, დამხმარეები კი ტურისტების სახით დაბიდან გარბიან, მიზეზი უწყლობა. ამ მიზეზს ხელს თვითმმართველობა უწყობს, რომელიც კომპანიას არავალდებულებს წყლის მილები შეაკეთოს. ადგილობრივები საკურორტო სეზონის ჩავარდნას ხაშურის მთავრობას აბრალებენ.